თქვენ უყურებთ კურიერს 9 საათზე სპეციალური გეგმა, რომელმაც გლეხებისა და ფერმერებისთვის მაღალხარისხიანი ხორბლის ადგილობრივი წარმოება უზრუნველყო. მას შემდეგ, რაც საქართველოში ამერიკული ჯიშის ხორბალი დაითესა, რეგიონებში მოსავალი თითქმის გასამაგდა. წლევანდელი ალოობა ბოლო 10 წლის განმავლობაში ყველაზე უხმოსავლიანია. არაუშ მომუწეს გექნებათ ეს საშუალება ბევრი ფერმერმა მოიყვანა და უკვე საფასდეთ აუცილებლად ოთარ ბეჟაშვილს წელს ხორბლის მოსავალმა არ გაუმართლა ადგილობრივი ჯიშის მარცვლის დათესვის შემდეგ გლეხმა ჰექტარზე 2 ტონამდე ხორბალი აიღო. იმავე ფართობზე ბეჟაშვილის მეზობელმა 4 ტონა ჯაგერის ჯიშის ხორბალი მოიყვანა. ამერიკული ხორბალის სხვა ბევრ გლეხთან ერთად თამაზ მარგველაშვილმაც წელს პირველად გამოსცადა და შარშანდელთან შედარებით 3ჯერ დიდი მოსავალი აიღო. წინა წელთან შედარებით ახლა ჩვენ ხორბალი გვეთესა ეს ადგილობრივი შარშან მივიღე ტონა 200 ტონა 900-მდე ესე და ეხლა რა შედარებაა როგორ შრომა და ეს დანახარჯი იგივე იყო და მომოვაწეს ალბათ ამერიკულ ხორბალს დავთესავ იმიტომ რომ 5-4 წელიწადია უკვე ხორბალს ვთესავ რა ალბათ ისე ხორბალს დავთესავ უბრალოდ ეგ ამერიკული ჯიშის არ მქონა ჯერნაცად ჯაგერის ჯიშის ამერიკული ხორბლის მასიურად დათესვის გამო წლევანდელი ალოობა ბოლო 10 წლეულის განმავლობაში ყველაზე მოსავლიანია. თუ წინა წლებში ხორბლის რაოდენობა 1 ჰექტარ მიწის ფართობზე 2 ტონამდე იყო, წელს ეს ციფრი გასამაგებულია. გაამართლა ჯაგერის ჯიშის ხორბალმა აშკარად გაუძლო ჩვენს პირობებს და გაცილებით მეტი მოსავალია ვიდრე ჩვეულებრივი ხორბალი. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რეგიონში გაჩნდება ნორმალური, კარგი თესლის რესურსი. გასულ წლებთან შედარებით თუ დეფიციტი იყო მოსავლის სამღები კომბაინების წელს ეს პრობლემა თითქმის მოხსნილია ამ ეტაპზე თითქმის უკვე ერთდროულად დაიწყო მოსავალი და კახეთთან დაკავშირებით უკვე 25 კომბაინი მუშაობს. ქვეყანაში ჯაგერის ჯიშის ხორბლის შემოტანა მთავრობის შარშანდელი სპეციალური გეგმის ნაწილია. გეგმის შემუშავება პრეზიდენტმა, პრემიერსა და სოფლის მეურნეობის მინისტრს აგვისტოში. მას შემდეგ დაავალა, რაც რუსეთმა ხორბლის ექსპორტი მოულოდნელად შეწყვიტა. 10 დღის შემდეგ საქართველოს გეგმის შესრულებას შეუდგა. მსოფლიო ბაზარზე ხორბალზე განსაკუთრებული მოთხოვნის გამო პირველ ეტაპზე ქვეყანამ ხორბლის იმპორტი ერთდროულად რამდენიმე ქვეყნიდან დაიწყო და ამიტომ ფქვილზე ფასის უეცარი მატება აღარ მომხდარა. გრძელვადიანი გეგმა კი მაღალმოსავლიანი ხორბლის ადგილობრივ წარმოებას ითვალისწინებდა. ჯაგერი საქართველოში სწორედ ამ სპეციალური გეგმის ფარგლებში შემოიტანეს. გასამაგებული მოსავლის შემდეგ სოფლის მეურნეობის მინისტრი თვლის, რომ გეგმამ გაამართლა. მოსავალი არის საშუალოდ 3.5 ტონაზე მეტი ჯაგერის ჯიშის ხორბლის პირობებში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ფერმერისთვის მომავალი ზამთრისთვისაც უკვე ხორციელდება კონკრეტული ღონისძიებები იმისთვის, რომ არ მოხდეს კაფეო ცვლილებები არც ხორბლის ფქვილის და არც პურის შესაბამისად. გლეხების დაინტერესების გაზრდის გამო სოფლის მეურნეობის სამინისტროში ვარაუდობენ, რომ აღებული ხორბლის უმრავლესობას მოსახლეობა ისევ სათესლად გამოიყენებს. აქ მოყვანილი ჯაგერის ჯიშის ხორბალი გარემოსთან უკვე ადაპტირებულია, ამიტომ სპეციალისტები განმარტავენ, რომ მისი დათესვის შემდეგ მომავალ წელს კიდევ უფრო კარგი მოსავალი იქნება.